Híjar, azul Irija. La sierra bien trusa. Bien, Guinda, monadirevar. Katsien verkhedav sandus. Raobit sandu aravar, sitkvas radambobun tsdaris. Vitomrom davkhedialob, sheneb ramkldians mkharesa. Mets monadire gakhlavar, dges ki vekhete ubralob. Tsersia monadiris, khom mais darchiuva. Ესეც ვალია ძმობილო ძლივს გადავატრევ ფეხებს. სულ დავიარე ჭიუხი არასტოებდი ხევებსა. ზეთ ჩავინისლი ჩამოწვანია ვიმოსსა ძლიერი. ხევებით შემომხმოდა როგორაც მგელი მშიერი. თვალწინ გზას ვეღარ ვარჩევდი გზაზე გადვარდნას ვლამობდი. ხამადვა. გეზი არ ვიცი ამი ძლიერა ცვალო. მაშ გამარჯობა ძმობილო რა დახარ შორით მდგომარე. ეგრე რა ხდება ვერ მახკლავ ნუ შივინო ხარ მწყლომარე. შენს გამარჯობა ძმობილო ხოცო ნადირი მხტომარე. აი ნადირი, რა შევი, ახლა გავიყო თორად. ჩიჩკის არ მინდა მე მეტი გავინაწილოთ სწორად. რა ქვიან სახელი მითხარ, ხევსური ჩემ ხარიერი. ნუ ამ ქვიაც მისავო გადმოხვეწილი ჭიერით. შენი სახელის მასწავლე, ჩემი ხომ გითხარ მართლად. ჯოღოლ ამ ქვიანს მობილო ახასთა ისე გვარადა. არ მოგიხდება ერთ თურჩი სიტყვა ვიბუნოთ მცდარად. სახლი აქ ჯარეგას მიდგა. ხავიდა ციხე კარადა. ამაღამ ჩემთან წამოდი, მე გაგიზღვები თავადა. თუ კარგად არ დაგიხვდები, არც დაგიხვდები ავადა. სად არ მიხნავ ძმობილო, იქ მკოე სადაურია. ყელი მოგიჭრავ ჯიხვისთვის, ფეხებიც ჩატყაულია. გესტუმრო, უარს არ გეტყვი. გიშველი ჯიხვის სიტვასა. წილს კი არ მაგთხოვი ცოდე, თავს არ ვაკატრებო.